გამო მშვიდობისა ონლაინ ლოტოს მოყვარულნო, საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა დიახ 19:55 წუთი რომ მოდის, ვეთმობა ჩვენ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის მორიგ გათამაშებას. 1908 წლის 15 მაისი ითვლება მეგობრებო ქართული კინოს ჩამოყალიბების დღედ და დღეს ქართული კინოს დღეა. ყველას გილოცავთ და დავიწყოთ აი ამ ლამაზ და საინტერესო ფაქტთან დაკავშირებით. 2388 გათამაშება, არა, 2398 გათამაშება ლოტო 5 35 ოქროს ბურთისა 132000 ლარს ასცდა ჯეკპოტი და 12000 ლარს ასცდა მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ დღეს საღამოს რა იქნება ჩვენთან განათებულ სტუდიაში. 3 2 1 დავიწყეთ. დღეს აღარაფერს აღარ გთხოვ, იმიტომ რომ შენ არ გესმის არანაირი თხოვნები, შენ შკუაზე აგორავებ ბურთებს, ასე რომ ხუთი აუცილებელი ბურთი ნამდვილად და მის სინდისზე იყოს თუ ოქროს ბურთს ჩამოაგდებს და ყველას გაგვახარებს. აი ასე. 2398 ტირაჟი დავიწყეთ და ვნახოთ ველოდებით პირველ ბურთს. კაი შერკინება კი მიდის. და იმარჯვა 11-მა. 11-მა იმარჯვა, პირველი ბურთი არის 11 2398 ტირაჟი გაიხსნა 11-ით. ვნახოთ აბა, დღესაც იქნება 22, ას ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად გორავს ხოლმე ჩვენთან. ვნახოთ აბა 26 არის მე მგონი მეორე ბურთი. კი ბატონო, 26-მაც ჩამოგორება განიძრახა და აუსრულა კიდევაც ლოტოტრონმა 11-ის გვერდით 26-მა დაიკავა ადგილი, მესამე ბურთის მოლოდინში ვართ. იქვე კარის მეზობელი? დიახ, 27-იც არის უკვე სამი ბურთია, ნელ-ნელა მივიწევთ ზემოთ, იმედია ეს სამივე ბურთი არის თქვენთან ბილეთებში, რომლებიც ზოგი ონლაინ შეიძინეთ ლოტო.გ-ზე, ზოგი კიდევ ბრენდებს, დაბრენდილ ჯიყურებსა თუ სავაჭრო ცენტრებში. აბა ვნახოთ მეოთხე ბურთი რა გვაქვს. 32. 32 არის მეოთხე ბურთი და ახლა ველოდებით, აბა არა, ოქროს ბურთი არა, ხო? დაასრულა გათამაშება და საბოლოო კომბინაციას წერტილი დაუსვა 17-მა. მეგობრებო, 2398 ტირაჟი. საბოლოო კომბინაცია სახეზეა, ჩვენ გადავიმეოროთ, წავიდა. 11, 26, 27, 32 და 17. 11, 26, 27, 32 და 17 შედეგების მოლოდინის დროს რაღა თქმა უნდა, არ უნდა დაიზაროთ და YouTube არხი გამოიწეროთ საქართველოს ეროვნული ლატარიის და ლოტო.გ-საც უნდა ესტუმროთ. ნამდვილად ხვალ პარასკევი მოდის ორმაგი ლოტოს დროა და სწორედ ლოტო.გ-ზე გელოდებათ ონლაინ ბილეთები, შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენი ლოტოსი და 6.42-ის, სადაც 1,900,000 ზევით ისეა ასული, რომ ცოტაც და 2 მილიონს მიუკაკუნებს და ლოტო.გ კიდევ უამრავ გართობას გთავაზობთ. 623 გამარჯვებული მთლიანად გათამაშებაში მეხუთე მეოთხე კატეგორია და ერთმა თქვენთაგანმა მესამე კატეგორიაში იმარჯვა და 339 ლარი ჩემიაო განაცხადა ერთმა ლოტოს მოყვარულმა და ასე დასრულდა 2398 ტირაჟი. ვნახოთ ხვალ რა იქნება. ყველას მოგება.